ეგვიპტის ქალაქ ლუქსორში თვითმკვლელმა ტურისტულ ზონაში თავი აიფეთქა. შემთხვევა უძველეს სატაძრო კომპლექს კარნაკთან მოხდა. ადგილობრივი პოლიციის ცნობით ორი თავდასხმელი დაიღუპა. მომხდართან დაკავშირებით სხვა დეტალები უცნობია. კარნაკის ტაძარი ტურისტებისთვის ეგვიპტის ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ ადგილს წარმოადგენს. Although no tourists were hurt, the attack at Karnak is the second in just over a week on a major tourist site. The attack could have been much worse, but the perpetrators were stopped from passing close.